მადლობა ნანა ლეჟავას მინდა დაუსვა შეკითხვა თუ შეიძლება მიკროფონი რომ გადააწოდოთ პირველივე დღეს თქვი რომ არ მჯერა რომ იგი თავს მოიკლავდა მე ამ შემთხვევაში როგორც მეგობარს არ გეკითხები გეკითხები როგორც ჟურნალისტ მით უმეტეს საგამოძიებო ჟურნალისტიკასთან პირდაპირ კავშირში მყოფ ადამიანს რა კითხვები გაგიჩნდა და დღესაც ფიქრობ თუ არა რომ გამოირიცხოს უნდა თვითმკვლელობის ვერსია მართალი ხარ ინგა ჩემი პირველი რეაქცია როდესაც მე გავიგე ეროსის გარდაცვალების ამბავი ეს ყო პირველი რეაქცია პირველი შოკი როდესაც მე როგორც მეგობარი როგორც ძალიან დიდი ხნის მეგობარი ეროსის ვერაფრით ვერ დავიჯერებდი იმას რომ ეროსი თავი მოეკლა მაგრამ როდესაც გავიდა უკვე რამდენიმე დღე მე მაქვს ძალიან ბევრი შეკითხვა და შემიძლია იგივე გავიმეორო რომ ახლა უკვე ფაქტებით და იმ კითხვებით რომელიც არსებობს ჯერჯერობით ახლაც არ მჯერა რომ ეროსი თავი მოეკლა და თუმცა შეფასებების გაკეთება ალბათ მაინც ნაადრევია და ყველანი უნდა დავალოდოთ გამოძიების დასრულებას ალბათ უფრო მერე გვექნება უფრო მეტი საშუალება უფრო მეტი კითხვაც დავსვათ და სავარაუდოდ იმედი მაქვს რომ ყველანი ჩვენ ჟურნალისტები საზოგადოება ამ კითხვებზე პასუხს მიიღებს ყველაზე მთავარი კითხვა რაც შენ დღეს გაწუხებს რომ დაიჯერო დაუშვათ ის ვერსია ჯერ საბოლოო არ არის ესეც უნდა ითქვას გამოძიების მხრიდან დადებული არ არის გადაწყვეტილად ნათქვამი რომ ეს იყო თვითმკვლელობა რა არის ის მთავარი კითხვა რაც შენ როგორ ჟურნალისტ გაქვს მე ამ დღეების განმავლობაში როგორც ჟურნალისტი ისეც მუშაობ ამ თემებზე ქალბატონ მაიასთან მქონდა თითქმის ყოველ დღე შეხება კითხვები და ის კითხვები რომელიც დამოუკიდებელ ექსპერტს უჩნდება როდესაც ჩვენ ვიღებთ ცალკეულ პასუხებს რა თქმა უნდა ეს ცალკეული კითხვები არსებობს თუნდაც ის რომ იარაღზე არ აღმოჩნდა სისხლი მე ვიცოდი ქალბატონ მაიასგან რომ აუცილებლად როდესაც მიბჯენით არის სროლა ლულაში უნდა ყოფილიყო სისხლი უნდა ყოფილიყო კანის ნაწილაკები თუმცა ჯერჯერობით ეს არ არის ასევე ნაჭდევი თითის ანაბეჭდები არ აღმოჩნდა ეს არის ეს კონკრეტული კითხვები მაგრამ მე როგორც ჟურნალისტმა ისიც ვიცი რომ ერთობლიობა არის ყველაფრის საჭირო და სწორედ მას შემდეგ რაც ყველა ექსპერტიზაზე იქნება პასუხი მხოლოდ ამის შემდეგ შეგვიძლია დასკვნის გაკეთება თუმცა მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ როგორც ეროსის მეგობარს ძალიან დიდი ხნის მე დღესაც არ მჯერა რომ ეროსი თავი მოიკლა მე მასთან მქონდა ბოლოს შეხება არჩევნებ მეორე ტურამდე ორი დღით ადრე როდესაც პირდაპირი ჩართვა გქონდა ჩვენ მასთან სახლიდან მერთვებოდა ეროსი და როდესაც ეს ჩართვა დამთავრდა და დამთავრდა გადაცემა მე გამოვედი სტუდიიდან და ეროსი დამხვდა ტელევიზიის ეზოში რომელმაც ჩვენი ჩართვის ჯგუფი მოიყვანა და საკმაოდ დიდხანს ვისაუბრეთ დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში ეს ადამიანი იყო აი ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი ის იყო რაღაც აი ახალი ძალა ახალ რაღაც სტიმულს გრძნობდა თითქოს რომ აი რაღაცა გრძელდება ქონდა ძალიან ბევრი გეგმა 40 წუთში იმდენი რამის მოყოლა და ეს მოასწრო რომ აი შემიძლია ვთქვა რომ თავრდამე ხო უბრალოდ იმდენი გეგმა მოვისმინე და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ძალიან მიჭირს იმის დასრულება დაჯერება რომ ეროსი თავი მოიკლა დიდი მადლობა მოდი თინახი და შელი გვერდთება ეთერ